არა, როგორ გავზარდოთ ბავშვი? აბა ეხლა ეს ღვთიური სიყვარული ავიღოთ, ჩავიხედოთ ერთი. აი ჩემი ბავშვი ცელქობს. მე მინდა ის დავამშვიდო. შეიძლება დავამშვიდო ყვირილით, ჩხუბით, აკრძალვით, მუქარით და არ გააკეთებს ამას, შენ ეშინია ბავშვს. ხო? მაგრამ ჩავიხედე ამ სიყვარულს და დავიტყვი, რომ არც მუქარაა, არც ჩხუბი, არც ყვირილი, არაფერი არ არის ამ სიყვარულში. თუ ბავშვი მინდა გამოასწორო, აქ ეს ყველაფერი არა მაქვს. მაშ რა ამოვიღო იქიდან? იქ ადის მოთმინება, პატივისცემა, ყურადღება, ალერსი, გულისხმიერება, დათმობა, გაგება. ხო, მოფერება დევს იქა. ეს ყველაფერი სულ იქ არის, ბევრია. მაგრამ თუ ეს სიყვარული არა მაქვს და სხვა რამეს ვაბრალებ სიყვარულობას შეცდომით, იქ ამებს ვერ დავინახავ, ხო? იქიდან ამოვიღებ ჩხუბსა და ყვირილს, აქედან ამოვიღებ მოთმინებას, გაგებას, გაძლებას, ყურადღებიანობას, იმიტომ რომ ბავშვი ხშირად მართალია თქვენს არ იფიქროთ, რომ ბავშვი სულ ცდება. არაფერი გაეგება, რა არ გაეგება, ჩვენზე მეტი გაეგება. ჩვენ უკვე კაკალში ვართ. და ის ჯერ კაკალში არ შესულა, მერე შენ შევაგდებთ ამ კაკალში და გვეტყვით. აი იქ იცხოვრე, მაგ ნაჭუჭში იცხოვრე, ასე იაზრონე, ასე გიყვარდეს, ასე გაიარე, ასე გააკეთე, ასე, აი როგორც ჩვენ. იყავი ისეთი, როგორც ყველა. ესე ფაქტიურად რას ვუბნებით? ერთ-ერთი ბატკანი იყავი ამ ცხვრის ფარაში. მაშინ როდესაც ნამდვილი ადამიანი არც ბატკანია და არც თოლიების ერთ-ერთი თოლია, ხო, გახსოვთ ეს მშვენიერ, ვისაც არ წაგიკითხიათ, დღესვე დაიწყეთ წაკითხვა. თოლია სახელად ჯონატან ლივინგსტონი, რიჩარდ ბახისა. ორჯერ, სამჯერ უნდა წაიკითხო, რომ გაიგოთ, რომ თოლია თურმე მე ვყოფილვარ. შენ ახარ თოლია, შენზეა წიგნი დაწერილი. განა მართლა თოლიებზე აქ მეც უგდებდი ხოლმე ხაჭაპურს და ისინი დაეტაცებდნენ. განა ამ თოლიებზეა ლაპარაკი. ადამიანი უნდა გახდეს აი ისეთი, როგორც ვითომ და თოლია ხდება. გამოეყო ამ რბოსაც თავისიანებისა და ეძება თავისი თავი და უფრო მაღალი მეგობრები და ახლობლები გაიჩინა. გაცილებით მაღალი. აი ეს ყველაფერი სიყვარულში დევს. ამიტომ არის ნათქვამი, მიყვარს გზასაც ცდენილი, სიყვარულით გამოვასწორო. მეც კარგი ვხდები ამ სიყვარულში. იმიტომ რომ ჩემი სიყვარული ხომ ფაქიზდება, იზრდება, გამოცდილებას იძენს, უფრო ნაზი ხდება ეს სიყვარული. ოი რა კარგია ნაზი სიყვარული..